მოგესალმებით, გოგოება, თქვენ მოხდით ჩემს YouTube-ის არხზე. ეს გავიკეთე საშემოდგომო ფერებში, მაკიაჟი, ვგიჟდები შემოდგომაზე. მე არ მეღირსება, სადაც ცხოვრობ შემოდგომა, იმიტომ რომ უსაფრთხოა, მაგრამ საქართველოში ვიცი, რომ ფოთოლცვენის სეზონი მოდის და იმედია მოხდება ეს მაკიაჟი. ასე რომ თუ გაინტერესებთ როგორ გავიკეთე, აუცილებლად უყურეთ ვიდეოს. არ დაგავიწყოთ გამოიწერეთ არხი, რომ ნახოთ მეტი ვიდეოები და ახლა გადავიდეთ აი ამ მაკიაჟზე. Პირველ რიგში დავიწყებ ფილოვისის ბაზით და გადავინაწილებ თვალებზე. ეს ბაზა არის მეტად თეთრი და დიდი განსხვავება რომ მქონდეს აი აქ წავის ცოტა მოკ კონსილერს და წარბების ქვეშ გადავინაწილებ აი მაგას. ესე ადამიან. ესენი არ შეიმჩნევთ, მე გავასწორებთ მაგებს. ხლა აი ამ პუდრით დავაფიქსირებ მარტო წარბის ქვეშ. ამას არ ვეხები. და დავიწყოთ თვალის ჩრდილებით. დღეს გამოვიყენებ BH Cosmetics Ultimate Matte Clear Mac Palitres. ეს სილამაზეა და არის სულ შემოდგომა. და დავიწყებ აი ამ ფერით. ავიღებ ფუმფულო ფუნს აი ასეც და გადავინაწილებ აი აქ. ეხლა ვიღებ ოდნავ მომცრო ფონს და აი ამ ორ ფერს ავურებ ერთმანეთში, ყავის ფერებს, მუქი და სტაბილის ფერს და წავისვებ აი აქ კუთხეში, პირველ რიგში. და ნელ-ნელა გადმოვა შუაში. ახლა ვიღებ ისევ წინა ფონს და გადავანაწილებ. და სანამ ვანაწილებ ცოტა აი აქეთოც წავიღე. ეხლა ვიღებ კიდევ უფრო პატარა ფონს და აი ამ მუქ ყავის ფერს წავისმე უფრო კუთხეში. თითქოს ცოტას გავაგრძელებ ის და თან ავდავურებ ყველაფერს. მე კიდე გავიმეორე. Так, კიდევ. Так, ამს გავსრამ ის რომ მიიღებ, მე ავიღებ აბსოლუტურად ცუდ ფუნტს და ნელ-ნელა გადავანაწილებ თლიანად. არაფერი უსაბურდულ დაბურდული. ისე ახლა ხანს ვიყიდე ეს ყავისფერი აილაინერი. აილაინერი. ყავის ლაინერი. და მოდი დავწესოთ. მედი არ გამობანძებს ახლა. შუა მაკიაჟი. საკმაოდ მუქია და წაუშავებს მომწონს რაღაც. ესეთ ლაინერებს ვერ ვიტან, წესს მაგ ძალიან მაგარია, მაგრამ აი წარმოვიდგინე რომ დააფარო შენჯღრიო, შემოანჯღრიო. მოდი ეს წავისოთ ბოლომდე. და ძალიან მნიშვნელოვანი რამე გამოვიწოდა თვალის ჩრდილო განაწამის. ა, ძალიან დიდი ბაზარია. მოკლედ წავიდეთ ესე უკან ჩვენ პალიტრაში და რაღაც კრემის ფერი მინდა. იყოს აი ეს ფერი. აი ამ ნახევრად ფუმფულო ბრტყელი ფუნჯით წავისმევ. აი აქ სადაც გამორჩა ყველაფერი. პირველ რიგში იმიტომ რომ თეთრიან არანათებდეს და მეორე იმიტომ რომ წებოვანი არ დარჩეს ბაზა და არამედ უთხნდა მე უთხნოს ყველაფერი. არა, აილაინერი როგორ წავისვი, ხო ჩდილის გარეშე მაგას ვერ ხვდები. ფუნჯი ავიღოთ, ხა და ეგ ცოტა გადავასწორებ, მოვასწოროთ. მე მგონი ცოტა ყავისფერს კიდე აიტანს ეს. ჩემი აილაინერი ისე ვიქარია, რომ არ ჭირდება ზევიდან აფის გადასმა. ეხლა დავიკრავ ჩემ წამწამებს, რომელიც არის სად არის. ყუთი აღარ მაქვს, მაგრამ AliExpress-ის წამწამებია Story-ში დავდე. იგივე შევუკვეთე, იმიტომ რომ ეს ძალიან მომწონს. სად არის? ეს წამწამები დავიკრავ და მოვალ. სანამ წამწამები გაშრება ცოტა ამ Elf-ის primer-ს წავისმევ თელ სახეზე. შეიძლება დედა თარ გიშდები ესეთ primer-ებს, მაგრამ ცხიმიანი კანის თუ სად და რა ვიცი, ვცდილობ რომ მოვიწონო.
ასე წამწამი დავიკარი, ხა გავიკეთე წარბებს და მე გადავიდე სახეზე. დღეს წარბებს გავიკეთებ ფანქრით, ეს არის ელფის წარბის ფანქარი და პატარა სარკე მჭირდება. არ მოგწონთ, მაგარი წარბი გიჟდები. ეს არის არაჩვეულებრივი, მაგალითად როგორ უნდა ისწავლოთ გაფუჭებული, დახატული და დუდღანული წარბის შეკეთება. ეხა ვიღებ მე კონსილერს. აი ამას იგივეს. და რაიმე ბრტყელი ფუნჯით ვეცდებით, რომ ეს წარბი წარბს დავაფკავსოთ. და თანაც ისე რომ მაკიაჟი არ გავაკეთოთ, რაც უკვე ჩავიდინოთ. მეორე წარბსაც არა წვენდა მგონი ხელის შევლება. ეს არის მილანის წარბების დასამუშავებელი გელი თუ ჯელი. ეს ანუ ვიჩხუბებთ ხანგელია ხანჯელი. დღეს საოცარი წარბის დღე მაქვს და არ შევიმჩნევთ. ხა მგონი არის ტონალურის დრო. დღეს გამოვიყენებ Maybelline's Fit Me-ს ტონალურს და აი ამ ღრუბლით გადავინაწილებ თავ სახეზე. გოგოებო, შემდეგ ვიდეოებში ვაპირებ გავაკეთო Q&A, ეგრეთ წოდებული ქართულად კითხვა-პასუხი. და თუ რამე საინტერესო კითხვის ვიპოვე წინა ვიდეოებშიც, იმასაც ამოვიწერ. და ახალი კითხვებით თუ რამე გაქვთ, დამიწერეთ, არ აქვს მნიშვნელობა რაზე. და ჩემ Q&A ვიდეოში გაგცემთ პასუხებს, თუ საინტერესო იქნება, რა თქმა უნდა, ეგეთ ვიდეო თქვენთვის. რატო დაუბრუნდი? მე თუ პატრონ კონტეს რა განათებას აღვიწიოთ. გავიკეთებ ცოტა კონტურს. ეს გამოვიყენებ Milani's blush-ს და highlighter-ი, ოქროსფერი, რა თქმა უნდა, შემოდგომა მაინც. დავამთავრებ თვალის ქვედა ნაწილი აი აქ, იგივე პალეტით დავიღებ პაწუკა ხუნჯს, აი ასეც, ამ ფერით დავიწყებ და წავისმევ აი აქ. უი, არ ვიცი შემჩნევს თუ არა. მაგრამ შეგამჩნევინებთ, დაუბრუნდით ჩემ მაკიაჟის ოთახში და ჯერჯერობით ბოქსები არ გამიხსნით ჩემი განათების, მაგრამ ring light რა. ეგ მაქვს ახლა და დღის განათება და ალბათ მოგიტუა რომ ხან ჩობრენდები ხან გავნაკდები ხოლმე. მაგრამ როგორც კი დრო მომეცემა, ჩემ ბოქსებს გავხსნიდა, ცოტა ისეთ განათება მექნება რა, რომ დაეყოდნები და რომ გაგიმართლებს. ეს არის წარბების ფუნჯი, მაგრამ მე ცოტა სხვა დანიშნულებით რომ გამოვიყენო. ეხლა ვიღებ აი ამ ყავის ფერს ბალიში და კუთხეში აი აქ. რაღაც ესეც გავაკეთებ. ხედავ? ალბათ ვერა. ალბათ ავიტანე ხო. აბა მე მჩნევა რამე. ეს არის თვალის ლაინერის ფუნჯი, მაგით წავისმევ აი ამ ბზინავ რაღაცას. აი ეგ პატარა ხაზი როა დარჩენილი ღია ფერის, აი მან წავისმევ. მიდი დაინახეთ. აი აქ ვისმევ იმ ყავისფერი ხაზის ცოტა მაღლა. აბლა წამწამებზე წავისმევ პუშს. აი ეგრები ვიმაიმუნახე და მანდ ეხა დავამატებ. ისე ესევე რომ დამეწყო მაკიაჟს კეთება, ხო უფრო მეც დაინახა. მან დავიმატებ ცოტა highlighters, ოღონდ იგივე ფუნჯით შევაწმინდო ხელებს. აი ეს არის თეთრი. ძალიან ცხა არ ჩნევა, მაგრამ გულს ნამდვილად უხარია. ეხლა ცოტა მეტი highlighter-ი რომ მაკლია მან. იგები და წინ წავისმო აი აქ. ტუჩებზე წავისა აი ამ ფერს, იმიტომ რომ ძალიან უხდება შემოდგომას. ჩემთან დიდად შემოდგომა და ფოტოლცვენა არ არის, მაგრამ ხო იცი საქართველოში რა ხდება.
მეგონი საფხულია და სულაც არ არის შემოდგომა ამ ციხე მომიშერ ქვენის ნაკართვეც და რამაც წასენ ყავისთვის და ეს არადა თან მომწონს უბრალოდ ცოტა ესეთი ქუჩები მინდოდა რა მოყავისფრო ყავისფერი მინდა აი თან სტაბილოსფერი მინდოდა თან ყავისფერი და ამას ხوار გადაუსვა რამე მოკეთე ამ ყავისფერ პომოდას გადავისვენებიდან რაღაც გამოვა გამოვიდა ვაუ ზუსტად ჩემ მაისურის ფერი მივიღე და საინტერესო მოკეთ გოგოებო ეს არის დასრულებული ვარიანტი ჩემი საშემოდგომო მაკიაჟის შემოდგომის ფერით მათ მაქვს და მე მგონი მოუხდა ერთმანეთს დიდი მადლობა ყურადღებისთვის და გნახავთ შემდეგ ვიდეოში ავის მე რა იამ როლი არის? აი ამ ავისფერ ტონალურს. ეს რა არის? ამ ჭხილი ფრის ვიღად. მომეჭრა თან. ქვეყნის მასშტაბით. მიკადრებოდა ახლა მე ეს.